კი. ჩემ ბიოლოგიური საათმეუბნება რო აქ არ უნდა ვიყო, მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა რომ ეხლა ვზივარ აქ სტუდიაში და საუბრობ ისეთ რაღაცაზე, რისი წარმოდგენაც კი რთული იყო. დღეს ფაქტიურად ჩვენ გავხდით მომსწრენი იმისი, თუ როგორ იწყება ამ სახელმწიფოს ჩამოშლადან გრევა, ამ გადაწყვეტილებით, რომელიც მოსამართლეებმა მიიღეს. მე ძალიან მინდა, რომ იმ მოსამართლეებს, რომლებმაც დღეს ხელი მოაწერეს ამ გადაწყვეტილებას, თვალებში ჩავხედო. მათ გვარებს და სახელებს გავიგებთ უახლოეს დღეებში, როდესაც გამოქვეყნდება განჩინება. გავიგებთ, ვინ თქვა უარი ამ ქვეყნის განვითარებაზე და ვინ უთხრა კი იმას, რომ ეს ქვეყანა გადავიდეს სრულიად სიბნელეში. ძალიან რთულია ახლა მერწმუნეთ ჩემთვის რაღაც სიტყვების პოვნა იმისთვის, რომ შევაფასო ამ მოსამართლეების საქციელი. მათ აუცილებლად მოუწევთ პასუხისგება ამ საქციელზე, აუცილებლად, და ეს არც თუ ისე შორეულ მომავალში. იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილების მიღება ეს არ არის რაღაც ერთი кейსი რა. წარმოიდგინეთ, ყველაზე რეზონანსული საქმე, რაც ბოლო 2 წლის განმავლობაში მუდმივად ტივტივებს და ასეთ საქმეზე იღებ ასეთი ნაჯახით გადაწყვეტილებას. თქვენ წარმოიდგინეთ, რა ხდება იმ საქმეებში, სადაც მომკითხავიც კი არ არსებობს. რაგან უკითხაობაა საერთო სასამართლო სისტემაში და როგორ ხდება გადაწყვეტილებები? რომ შესაძლოა ხარების გარდა შეიძლება ვერც ვერავინ ვერც ვერავინ რა გადაწყვეტილებების მიღება. ეს ხო ნათელი მაგალითია დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ საქართველოში სასამართლო სისტემა არ არსებობს როგორც ასეთ. ერთი ადამიანი არის გადაწყვეტილებების მიღები, ერთ ადამიანს უჭირავს ის ჩაკუჩი, რომელთაც მიიღება გადაწყვეტილებები სასამართლო სისტემაში და არიან უბრალო ხელმომწერი მოსამართლეები, რომელსაც რასაც დაუდებენ იმას აწერენ ხელს. ეს არის დღეს ჩვენი სახელმწიფო. მიქმედა 60-ის საუბრობენ ჩვენი უბრალო და ნიკამაც აღნიშნა, რომ ამ დროის განმავლობაში მხოლოდ დღევანდელი განხილვით ისინი ასეთ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებ. გამორიცხული ამდენი ტომების წაკითხვა და შემდეგ შეჯერება ამ პოზიციაზე. გამორიცხული ამბავი, ეს თუ წინასწარ დადებული გადაწყვეტილება არ დაუდეს და აიძულეს მოსამართლეები, რომ ხელი მოეწეროთ. ამასთან აგვაქვს ახლა საქმე ჩვენ.